ჩემს ეცუც ვუთმობ ნებისმიერ ადამიანს პოლიტიკოსის გარდა კინოს თანამშრომლებს მუშებს ოპერატორებს სცენარისტებს თქვენ წუხილზე თქვენ სიყვარულზე თქვენ გაქვთ ზუსტად ერთი წუთი და ნებისმიერ თემაზე შეგიძლიათ ილაპარაკოთ თუ ძალიან გინდათ პოლიტიკაზე შეგიძლიათ ილაპარაკოთ ეხლა მე გეტყვი რომ კეთ გონდვანა პანაგეია იყო ერთი ბატერიკი გეოსინკლინის ტექტონიკური ძვრების ძვრის შემდეგ გაჩნდა ღრმა ნაპრალი და ჩაჯდა მაშინ წყალი ეს არის ჩაძირული ატლანტიდა სწორედ მაშინდელი ტოლვილები ვერთ კავკასიის მყინვარულ ნაკერთან კავკასიის მყინვარულ ნაკერთან და აღმოსავლეთის იბერია იბერიულ კავკასიაში ყველაზე უფრო ადრინდელი ეთნოსი არის ეს სვანეთი ქართულმა თარგმნა საფთო წერილი და მე ერთიან ერად ჩამოვყალიბდით აი ამ კავკასიაში არსებული ეთნოსები ძალიან საინტერესო არის ყველა დარგის განსაკუთრებით ენათმეცნიერება ეტიმოლოგია და სემანტიკა მე გრამატიკა მორფოლოგია და სინტაქსი მდენად არ მაინტერესებს რამდენადაც ეტიმოლოგია და სემანტიკა როგორ ჩდება სიტყვა როგორ ცხოვრობს როგორ ვითარდება სიტყვა რა თქმა უნდა და მე ისეთ მისტიკაში ვარ გადასული რომ მე რო ამბობს საფთო წერილი რო ამბობს რომ ჯერ იყო სიტყვაო ჯერ იყო ხმა იყო ბგერა იყო ძალიან საშიშროებას წარმოადგენს მაგრამ ისტორია იმდენად გამართ ჩავწვია მე ისტორიას წინარე ისტორიას და პრეისტორიას დადგენ საოცრებათა შორის უფრო საოცრებას წარმოადგენს აი ამ მოკლე სეზონში გაზაფხულიდან შემოდგომამდე სვანური კოშკის აგება. ამაზე ზემოთ ჯვარი არასად არ არის, ასეთი კომპაქტური დასახლებით 400 კოშკი იდგა რა თქმა უნდა და 700-მდე მეკობური იყო. მონათლული არის, აი ერთი გოჯა თითის დადების ადგილს თავის სახელი ჰქვია.